ნარკოდანაშაულის ფაქტში ნაგასაკვირა სამინისტროს აჯარის მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა 1972 წელს დაბადებული მამაკაცი დააკავეს სამართლად დამცავებმა ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე. ბრალდებული სარფის საბაჟო გამში პუნქტში აიყვანეს მას საქართველოს საზღვარზე სხეულით 19 შეკვრა დაფასებული ნარკოტიკული საშუალება გადმოჰქონდა. ნარკოლოგიური ექსპერტიზის ჩატარების შემდეგ ბრალდებულ სისხლში ოპიუმის კვალიც აღმოაჩნდა. დაკავებულმა ჩადენილი დანაშაული უკვე აღიარა, გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონოდ შეძენას შენახვა გადაზიდვას და საქართველოში ნარკოტიკული საშუალების უკანონოდ შემოტანის ბრალდებით მიმდინარეობს დანაშაული 20 წლამდე ან უვადოდ თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სარფის საბაჟო გამშვე პუნქტში ნარკოდანაშაულისთვის ერთი პირი დააკავეს. დაკავებულს სხეულით 19 შეკვრად დაფასოვებული ნარკოტიკული საშუალება გადმოჰქონდა. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვა გადაზიდვის და საქართველოში უკანონოდ შემოტანის ფაქტზე მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 263 მუხლის მესამე ნაწილის აქვე პუნქტით და 262 მუხლის მეოთხე ნაწილის აქვე პუნქტით.